საქართველოს ხორბლისა და ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა ლევან სილაგავამ მედია ჰოლდინგ კვირას პრესკლუბში გამართულ პრესკონფერენციაზე ხორბლის ბაზარზე არსებული ვითარება და ტენდენციები შეაფასა. მან ქართული ხორბლის მოსავლის აღების პროცესის მიმდინარეობაზე მარცვლეულის ხარისხობრივ მაჩვენებელსა და ფასების საკითხზე ისაუბრა. ლევან სილაგავას განცხადებით, წელს ფქვილის მოსავალი 150,000 ტონას შეადგენს, რაც წლიდან წლამდე საშუალო ნორმას წარმოადგენს. ერთი ტომარა ფქვილის ფასიკი 52 ლარის ფარგლებში მერყეობს. მისი განმარტებით, წელს ფქვილის მოსავალი რაოდენობრივად გაზრდილია და ხარისხიც გაუმჯობესებულია. წელს საკმაოდ ნორმალური მოსავალი არის და ახლობით, როგორც ჩვენი კოლეგები მარცვლეულის წარმოებლები ამბობენ, 150,000 ტონა არის. ხარისხის მიხედვით თუ შევხედავთ, ჯერჯერობით ხარისხზე ბოლომდე ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ჯერ დაიწყო კახეთში ხორბლის მოსავლის აღება, შემდეგ არის შიდა ქართლი და ქვემო ქართლი და შესაბამისად, ნუ სადღაც ალბათ ერთ თვეში გვეცოდინება უფრო რამდენი არის სასურსა თუ რამდენი არის საფურაჟე. ჩვენი კოლეგების დადასტურებით, ნუ მიმართულებების რეალურად დაახლოებით ერთი თვის წინ უფრო მეტი უკეთესი პროგნოზი იყო. ეხა მოსავლის დაწყების წინ, ვთქვათ, ალაზნის ველზე გარკვეული პრობლემები შეიქმნა, კომბაინები ვერ შევიდნენ, ვთქვათ, თვითონ წყალი იყო, შესაბამისად ნუ ცოტა ხარისხით გაფუჭდა, მაგრამ ნუ შემდგომში ეხა რაც მიმდინარეობს, ასე თუ ისე უკეთესი არის ვიდრე შარში, ან რაოდენობრივაცაც და ხარისხის მხრივ, რაც ნუ რეალურად ფასიც შეიძლება ითქვას, რომ შარშანთან შედარებით უკეთესი უნდა იყოს. თუ შევხედავთ ჩვენ ეხა სოფლიო ტენდენციებს, იმიტომ რომ ქართული ბაზარი მაინც მიყვება სოფლიო ტენდენციებს და იქედან გამომდინარე ხდება ფორმირება ფასების, მაგაც იგივე სიტუაცია იყო რეალურად, რაც საქართველოში იყო. ფიქრობენ, რომ სექტემბრისთვის ფასი შეიძლება უფრო დასტაბილურდეს, ან უფრო მაღლა წავიდეს. თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არის პროგნოზი და ყველა კომპანია იქნება თუ პირადი ფერმერი თავისი წყვიტავს იმას, რამდენი გაყიდოს ხორბალი, რამდენი დაიტოვოს და როგორ ვთქვათ, იმოქმედოს შემდგომში.